პატივცემულო ტელემაყურებლებო. დამსწრეს საზოგადოებამ და პუბლიკამ ეთერშია პატას და ნიკას შოუ. და ეს ის პატა და ნიკას შოუა, რომელსაც მუსიკალურად აფორმებსა და кейფისა და დროსტარების განწყობაზე გაყენებთ ქსოვრელები და სეირან საბონჯიანი. საპოზიციო შემოუშვებ ანსამბლში არ გაბარაგეგონა ადრე თუ გვია ხელმძღვანელი გახდებოდა ვიდეო დიახ ჩემო ძირფასებო რა არის იმაზე კარგი როცა ხუთშაბათ საღამოს ჩვენ გვიყურებთ და ჩვენ კი თქვენს განწყობაზე ვზრუნავთ ალბათ არაფერი არა ნიკოლოზ შეიძლება არის რაღაცები მაგრამ ეგ ჯანმრთელობისთვისაც ცუდი ხო და ამიტომ დავეცალოთ კარგ განწყობას, ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. პარასკევს საღამოდან ცოტა აურიოთ და მერე ორ შაბათიდან ისევ ჯანმრთელობას მივხეთ. ისე ყველაზე ცუდი რა არის ჯანმრთელობისთვის შენი აზრით შემობადა? რა ვიცი როგორ გითხრა, ბევრი რამ, მაგრამ ალბათ უფრო მოწევა. სულ მაგაზე ამბობენ მავნეაო. და შენ იცი რომ მოწევის შემცვლელი ელექტრონული სიგარეტებიც რომ არ ყოფილა კარგი? რა თქმა უნდა ვიცი. მოაშორი არ გამაგონო აქედან და არაო მაინც რატო არ ვიცი. თურმე კვლევით დადასტურდა რომ ელექტრონული სიგარეტის მუნდშტუკზე 3000 ჯერ მეტი მიკრობია ვიდრე საზოგადოებრივ ტუალეტში. ეგა ადამიანს რომ მოსაწევი გამოელევა 1000 სისულელეს იკვლევს. აი მაშინ. კი ბატონო, თან თამამად შემიძლია გითხრათ რომ კვლევის ჩამტარებელი ქართველი არაა და არასდროს ყოფილა ჩვენი ვაგზლის საზოგადოებრივ ტუალეტში. თორემ მაგას ნამდვილად არის. აშკარად სუფთა ტუალეტებია მაგათთან, აბა ჩვენთან 90-იანებში რო ძეხში ბაქტერიები იყო, იმდენი არც და ეს იზრდება მაგათ. აბა, ანუ რა გამოდის? სიგარეტებს თუ აწერია მოწევა კლავს, ელექტროსიგარეტს უნდა ეწეროს მოწევა ყარს. კი, ეგრე გამოდის და ელექტროსიგარეტი ტუალეტში თუ დაგივარ და ტუალეტი უნდა გამოწმინდოს ასწრაფოდ. სულ არ მოვწევ კაცო, დაბანებ ერთხელ. შეცვალე მერე თემა რას გვეშხუბები შეცვალე ან საერთოდ რატო დაიწყეს კი ბატონო გაგახალისებ ცოტას თურმე ერთი იტალიელი კაცი 3 წლის განმავლობაში თავს გარდაცვლილ დედამისად ასაღებდა და მის პენსიას იღებდა ნახოთ ამ აფერისტის ფოტო ოიცა აქ რომელშია თვითონ და რომელშია დედა მაგას რა მნიშვნელობა აქვს შეფაბათა ფაქტია რომ ჯეროდა და 3 წელი პენსიას უხდიდა მეტი კი ქონია მაგ უბედურს მამა რომ არ ჰყავდა ცოცხალი და იმასაც არ ჯეროდა აიც აცამოვიდა თავში მოხუცი კაცი ისე პენსიის რიგში რომ იდგა ბებუებთან ერთად იმათაც აჯერებდა ნეტა? კი, ყველაზე მეც ეგწუწუნებდა თურმე მოვკლავდება წელისკივილება რაც შემიცხონებული სილვიო აღარ მყავს წერში ვერ გამშარა ვერავინ ნორმალურადო აი დაგალაგებული თან ისეთი წუწკი ყოფილა რაც პენსიორებს უფასოდ ეკუთვნით არაფრის გამოტოვება არ უნდოდა თურმე არ მითხრა ახლა გინეკოლოგთანაც იყო უფასო კვლევებზე თორე შეიძლება გადავიდე არც ეგ გამორიცხო რა კარგი სცენა იქნებოდა გინეკოლოგი რო გასინჯებას დაუპირებდა და რა არის ეს ქალბატონო რო კითხავდა არაფერი შულო ისე ღვაგოჭივით ბებოგენაცვალოს კარგი კარგი არ მითხრა კიდე კარგად გაუკაჩავს 3 წელი ბოლოს თურმე იმით მიხვდნენ რომ ხელჩანთაში წნევის სწავლები და პინტის კამპეტები არ ეგრე რას არ გაიგებ კაცი შემო ნიკოლოზ ჯობია გადავიდეს შემდეგ ამბავზე ამჯერად ერთი აფერისტი ქალის ამბავს გეტყვით მოკლედ ეს 35 წლის ქალი
ვახშმის შემდეგ რესტორნის წარმომადგენლებს ეუბნებოდა, რომ ინფლუენსერია და თანხის სანაცვლოდ ფოტოებით გადახდათ და საკუთარ სოციალურ ქსელში რესტორანზე პოსტების დადებას თავაზობდნენ. რთული თანწყობილი წინადადება. ანუ ეს ქალი რესტორნებში უფასო ჭამდა და რესტორნის წარმომადგენლებიც ამას ჭამდნენ. კი ბატონო, ოფიციანტი რო კითხავდა, ქეშით იხდით თუ ბარათით? ეს პასუხობდა პოსტით გენაცვალე. და ჩაის დატოვების ნაცვლად ალბათ გვერდს ულაიქებდა. ისე აი 90-იანებში სად იყო ეს ინფლუენსერობა და ინტერნეტი, თორე ჩვენც კაინფლუენსერები ვიყავით. ჩანგარზე რო დავდიოდით და 3 ლიტრიანი ხილი დათმის კამპოტი დაბადების დღეზე როგორია? ერთხელ მახსოვს მწვანელობიოს კონსერვი ავიტანე დაბადების. ისე მიმიღო ყავყა. შეგერაცვალე, ეს მილიონერი ყოფილა 90-იანებში. კი ბატონო. გაფუჭებული კაცო. მაშინ რა გამოდის? ახლა ჩინეთის ამბები უნდა მოგახსენოთ. ხო იცით რა მოუსვენარი ხალხი ეგენი რა. ნუ მაგას რა მიხვედრა უნდა, იმიტომ გაცდენ მილიარდს მოუსვენრები ვარიან ეგენი. ეს რაღაცა ანთებული ვარ მიმართულებით. კაი კი ბატონო, ახლა მოგახსენებთ რა ხდება ჩინეთში. ჩინელებმა ქაღალდის დამზადება უდაბნოს ქვიშისგან დაიწყეს. რომელსაც ხის და წყლის გამოყენება საერთოდ არ სჭირდება. ახლა მივხვდი. აი იაფიანი ხელსახოცები როა, ხელს რომ გაეწმინდა და ზედ რო გეწეპება რაღაცები. ეგ იქნება ურეკის ქვიშით დამზადებული, მაგნიტური. ანუ გამოდის ჩინელებს ჩვენ დავასწარით ეს გამოგონება, ხო? არა ბიჭო, მეცაც გეტყვი. თურმე მათემატიკის რეული კეთდება ყვითელი ქვიშით და ცალხაზიანებია არაგვის ხრეშით. რა ვიცი, მე მაინც არ მგონია კარგი იდეა ქვიშით რო ქაღალდი ვაწარმოოთ. მთელი დღე რო ბავშვი დავალებას წერს და ბოლოს ქარი რო დაუბერავს და გადაუყრის. იმა რისის სწავლა უნდა მოინდომოს მერე მითხრა. მართალი ხარ, აი თუნდაც ქვიშისგან დამზადებული ტუალეტის ქაღალდის გამოყენებას ეხურები, ეხურები. იქნება შპურგასავით. აფიქრებაც არ მინდა. ჩერდი არ მითხრა. პირდაპირ ქვიშიანი ვედროები დადგან ბარებ და მივli გადასავით. შევცვლით თემას, მაგრამ ჩინეთს ვერ გავცდები. მოკლედ, წინა გადაცემაში რომ ვთქვით, იაპონელები მალე შეეძლებენ რომ 100 წლამდე უპრობლემოდ იცოცხლონო, ეს თუ გახსოვს შენ. რა დამავიწყებს? ლამის გადავედით საცხოვრებლად იაპონიაში ვედაში. მერეო ჩინელები ხო სულ ჯიბრში უდგანან მაგათ, ხო და? აბები გამოუგონიათ, რომელიც 150 წლამდე ცხოვრებას რეალობად აქცევს. ვითომ? რა ვიცი, არ ამგონია 130 წელზე მეტს მაინც ვერ გაკაჩავენ. მადეინჩინა მაინც და ეგ თუ ეგრე მოხდა, საინტერესო იქნება 115 წლის ასაკში გვიან რომ მიხვიდე სახლში დედა ისევ თუ გაგიბრაზდება. საინტერესო. წესით კი და 159-ის რო გახდები და დაბადების დღის ტორტზე სანთლები რომ უნდა ჩააქრო, სახანძროს რო იძახებ მაგისთვის. კარგი. რაჯობია. ისე გაბები ჩვენთანაც კარგი იქნებოდა. უფრო დიდი დრო გვექნებოდა სიგარეტზე თავის დანებებისთვის, დიეტისთვის. წარმოიდგინე, რამდენი ორშაბათი მოგვიწევს, რომ ვთქვათ, მორჩა, ორშაბათიდან ვარჯიშს ვიწყებ, აღარ ვეწევი, აღარ ვსვამ, აღარ ვჭამ. ხო გეუბნები, დღეს მთელი ჩემზე ვლაპარაკობ. მეცაც გეტყვი, ეგ ჩვენ უფრო გჭირდება. ახლა ჩინელები 150 წელი მაინც ბრინჯზე და ბაღზე უნდა იყვნენ და მობეზდება. მოკლედ ცხონებული დარვინი რო ცოცხალი იყო სიტყოდა. მაიმუნი არა იხვიო. ადამიანები ყვავისგან არიან წარმოქმნილიო. არა, ეგ კარგი. 299 წლის ყვავი რო ხარ და ძმაკაცი აღარავით დაგჭა. საშინელება. ამიტომ უმცროს ყვავებთან უნდა იძმაკაცო გენაცვალე. ეგ იქით იყოს და შენ იცი რომ ამ ბოლო 8 წლის განმავლობაში მსოფლიოში მარტო ხელა ადამიანების რიცხვი 100 მილიონით გაიზარდა. თეთა დამკარი. რა უიღბლობა ბიჭო. როცა მარტო ხარ და იცი რომ შენს გარდა 999 მილიონ 999,999 ადამიანია მარტო და ვერც ერთს ვერ ხვდები შენ. მოდი ჩვენი შოუს საშუალებით ვუხრათ ამ 100 მილიონ ადამიანს. თუ არ უნდათ მარტოობა,
ხვალ საღამოს 6 საათზე შეიკრიბონ მეტროსთან, ერთმანეთს ადვილად იცნონ, ხელში დაიჭრონ რამე გაზეთი და ეგება ზოგი დაწყვილდეს ან დამეგობრდეს, ხვადვილი? არ უარგათ ეთყობა მაგათ ხასიათი, თორე მაგამდე მაგის მოფიქრებას რა უნდა. კი ბატონო, ხოდა რამეა მოსაფიქრებელი, თორემ 100 მილიონი მარტოხელა ადამიანის არსებობა ნიშნავს, რომ მინიმუმ 50,000 თამადა დაუსაქმებელი რჩება. აბა, მართლა არ არის კარგი ამბავი ეგ შემოპაატა. ხოდა შეკრებას თუ დაეზარა და ავიდნენ რამე მაღალი შენობის სახურავს და გადმოიხედონ იქიდან და ვინმე მარტო თუ დაბოდიელობს ჩავიდნენ და გაიცნო. ძნელია ახლა ეს. მაღალ შენობასაც გააჩნია, აგერ საუდის არაბეთში ჯედას კოშკი თურმე კილომეტრზე მაღალი იქნება. მაქედან რას დაინახა, აბა მითხარი. და ესე იგი ბურჯ ხალიფას აჯობებს ეგ 170 მეტრი? მაგ როგორ უნდა იცხოვრო ადამიანმა? საცხოვრებელი არა, ალბათ ოფისები იქნება მანდ. თან ეს 1000 მეტრი შუადღითაა, დილაობით უფრო მაღალი იქნება. ხო. ჭკვიანი უფროსი სამსახურში უცხო პლანეტელებს აიყვან და უფრო ახლოს იქნებიან სამსახურთან. კი ბატონო, მანდ ბოლო სართულზე რო პიცას გამოიძახებ და კურიერი რომ გირეკავს 10 თეთრიანი არ მაქვს, გადმომიგდეო, არ უნდა გადაუგდო. მოკლავს ადგილზე თუ და ბავშვი რომ ყავს ზეზოის სათამაშოდ გაშვებული და რო დაუძახებ. ამოდი ჭამე და ისევ ჩადიო. ხო დაიტანჯა ბავშვი. კაი, დამეხვა თავბრო, ხო იცი სიმაღლის შიში მაქვს და გამოცვალო თემა. შენ იცი რომ ნორვეგიაში სოციალურ ქსელებში ფილტრით დამუშავებული ფოტოების გამოქვეყნება კანონით აკრძალულია? კიდე კარგი, ჩვენთან არა ეგრე. თორე ინფლუენსერი არ დარჩებოდა კანონი რო არ დაერღვია. ინფლუენსერებს დარდო ბიჭო, რამდენი ონლაინ წვილი დაშორდებოდა ერთმანეთს. ხო და ზუსტად მაგის ბრალი ყოფილა 100 მილიონამდე რომ გაიზარდა მარტოხელა ხალხის რაოდენობა. მართალი ხარ, და აქაც არ გვაწყენდა ეგ კანონი. ამას წინათ ერთი მშვენიერი ქალი გავიცანი Facebook-ზე კაცო. ყავა დავლიოთო მითხრა დავთქვით შეხედრა სკვერში და რომ მივედი, ჰოი, საოცრებელ საყვარელი მოხუცებებო დამხო. შემომხედა რა ერთი თვალი ჭიქის ყოლა. ერთი თვალი შემომხედა და მითხრა შვილოწნევი მაწუხებს ყავას ვერ დავერე და ისე ჩამოუჯდეთო. მოკლედ ჩვენ პირდაპირ ვამბობთ მე და პატა არანაირ ფილტრს არ ვიყენებთ. ბუნებრივი სილამაზე ეს რასაც ნამდვილია. და დღეისთვის ბოლო ფილტრი ირლანდიაში ემიგრანტმა ქართველებმა წვადაობა მოაწყვეს და მეზობლებმა ბოლის დანახვაზე საღანძო გამოიძახეს. აუ რა მერე დააჯარიმე? არა კაცო, რა დააჯარიმე? სი კეიფი და სმაწაზულა ეს ირლანდიელები ჩვენზე დალაგებულები ხომ არ გონია შენ? ვაჰ, გენაცვალეთ მე. მაგრა უკეიფია, ალბათ განსხვავებულებზე რო გადავიდნენ, სულ სახანძრო შლანგებით სვეს. თან ტელეფონები და რაციები გაუთიშავ, დღეს ამაზე კაი გამოწახება მაინც არ შემოვაო და შებერეს დილამდე. თან მაგ მეხანძრების უფროსი იძახდა ქართველებისგან ბევრი რამე გვაქვს სასწავლიო. პირველად ვნახე მაღალზე ცეცხლს რომ თავგახრეტილი ბოთლიდან მარილიანი ღვინით აკრობდნენ. გადაირიო. ბოლოს თურმე მეხანძრებმა ქართველებს ტელეფონის ნომერი მისცეს, ჩაკაფოლის სეზონზე პირდაპირ დაგვირეკეთ გამოძახების გარეშეო. მაგარი ხალხი ვართ, რაც მართალია. არ გვეშლება არც კეიფი, არც დროს ტარება და არც ხვისი პატივისცემა. კი ეგ ასია. რა შეგვჭამეს ამ საყვედურებით ჩვენ მაცოლებმა ვერ გავიგე. არ დალიო დიეტაზე დაჯექი. ცხიმიანებს ნუჭამ. აბა ისე როგორ ვცეთ პატევი ამდენ ხალხს გამაგებინეთ. შენეგათქვი. გააგებინებ პერი ამათ რამე? ძალიან კარგადაც გავაგებინებ და თან სიმღერით. კი ბატონო, მაგრამ სანამ სიმღერაზე გადავიდოდეთ, ჩემო პატა, მანამდე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენო, რომ შაბათ კვირას კომედი არხზე მიხოს და მაროს უმაგრესი სერიები გადის. ძალიან მაგარი. ასე რომ შაბათ კვირას საღამოს 8-ზე კომედი არხზე დაგველოდეთ. ახლა კი სიმღერასთან შეეხება. სიმღერას რაც შეეხება თქვენს წინაშეა უკვე ყველასათვის კარგად ცნობილი ჯგუფი მსუქანი ოდელა. სიმღერით მაინც ბევრის მსმელია.
ახლა ბაზა ექიმი ვახლა. შენ ექიმი კაცი ხარ და გეკითხები ახლა მე. ზანით. შენ თუ იცი რა განსხვავებაა სიდიდრსა და სიმსივნეს შორის? განსხვავება? არ ვიცი და საერთოდ არის მაგათ შორის განსხვავება. სიმსივნე კეთილთვისებიანიც არსებობს. ეს ანეკდოტია ბატონო ნიკოლოზ. ანეკდოტი უზახეს, შენ და ეგრე არის მოუდა. შენ მომისმინე, კარგი მაგას თავი დავანებო და რა გენი შენ გუში გაუკეთე ნოდარას ოპერაცია? კი გაუკეთე და ლანცეტი დამჩაში. კაცო, ჩვენო და რას კაცო? ჩვენ ძმას რას ერჩოდი ლანცეტი რა? რას ვერჩოდი, ჩემო ბატონო და რომ მოვიდეს ხოლმე ისევ რა დღეშია და წელიწად ისე გაივლის ვერ ნაყულობდა რაღაცა ბიზნესი კონოდა. შენ რა კრეატიული ხარ, შეგადაშენდი კარგი იდეაა ნამდვილად, მაგრამ არ ხარ მაინც კარგი ექიმი შენ. შენ ხო გლიჟავ ყველაფერს. ბატონო არა ვარ, მაინც კარგი ექიმი, აი მითხარი, ამიხსენი. აჩერდი ბიჭო, აჩერდი. ყველა დანიშნულებას ქელეხის სუპრიზიას აყოლებ და მე რანაირად მეტრები. გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი და შენ ხო ისქენი რა ქვია? გლიჯავ ყველაფერს ხო გითხარი. შენ არ იყავი რომ ჩაუტოვე წინა თვეში იმ სუკანკაც მუცელში ისა? რაც მე ჩაუტოვე, რა ქვია და მომიწვა. ლანცეტი. ო, ლანცეტი. და მე რეკუჩი რო გაეჭრა იმ ლანცეტის მეშვეობით და რო გიჩივლა. მე ვიყავი თუ შენ იყავი ის? მიჩივლა თორე დაიჭირა ის რა ქვია, კარგი ჩიტი. იგე თუ ჩივლე მერე. მაგლანცეტი დუბაზო ბარიატრია რო გაუგეთე. მაგის ფულს გადავახტები ესევი. არა, ბიჭო. ოდი ეს ბარიატრია რა არის? ბარიატრია. Let's მეორე. ოჩაც მომშენ. აი გუშინ წირო ოპერაცია ჩაუტარა იმ კაცის თუ არის კმაყოფილი. აი ეს მითხარი. კი რას ლაპარაკობ? საოცრად ასაბო. შევედი დილით მაგის პალატაში და ასე მანიშნა ხელით. ხელით მანიშნა. შეგაცო უგინებია. ტარი და ცოცხალი. გამო ასკვია გაცო უგინები ეგ არა შენ სახელზეო. კაი ოციანი მაკო მომეწტილი თავითო. რო გამოვალ დამლიოთო. შეგენაცო და დაგიჯერე. მოდი რა ავდგე და გავხსნათ რამე ჩვენი კლინიკა. არ გიდა გავაკეთოთ. ბოლო მივიღოთ ეს გადაწყვეტა. როგორ არ მინდა ბიჭო, მაგრამ მაგისთვის ხება ბევრი ფულია. და ბევრი ფული გვინდა, ბევრი ფული. მე ბევრი ფული რო გვინდა, მაგიტო უნდა გავხსნათ. თორე ცოტა ფული კი გვაქვს. ეს რაღაც რომ მეუბნებოდი დალი ეს სიმონიკა, დალი ეს საიდან მოიგონე ეს სიმონიკა, რა ხელა ჭიქა. თავშოს კარგი განსხვავებული. ცოტაშორის გავიცმარა ძალიან გაძვირდა ეს ციკლი. ერთი ახალი iPhone-ის ფასი და აბიჯო შენ რა მაინტერესებს ახლა უცებ გამიშვა იდეა. აბა ხარაიშვილი რო გვიწვედია ჩვენ მეგზებალადა. გიორგი რუსთაველი. ხო, ხარაიშვილი. ხო, ხარაიშვილი რო გვიწვედია. მაგას კი აქ ორი ძალით ერკველი და ერთი რო ამოვაცალ და გაიგებს თვითონ რა. ვიცი, მე სხვათაშორის ეგ დიდი ხნის გარდაცვლილი მეგონა რა. ამიგავწევდა. კი ბატონო ამოვაცალოთ რა პრობლემაა და მე მაგრამ აი ხო თუ მოიკითხა ჩაუბრუნოთ მერე გაწო მოდი ის გამომედო ხალათი თქო და ამოვარდრილა კარგია არ გეზარება რა მოდი ერთი ეს რენტგენის სურათი მანახეს სად არის ეს მომენტი გაწო პროფესიონალი შეგენას აიმე თქვენი ჭირი მე 30 წელი გავიდა ჩემი კლასელი. რა კლასელები ბიჭო? ბოდიში ნეკნები ყოფილა. ვისი არა ჯანდაბა ეს მაშინ ხარ ჩაძიგძიგებული. ვაიმე კაცო ეს ეგრევე ვიცადი კაცო მე ამას ადრე გავუკეთე ოპერაცია კაცო. საიდან მიხდი გაფიცებ რო არ გახედე კარგად შეხედი აგე რა ეწერია ნუ იკუა ნაკები მართალი ხარ იქ აბა ეს ნახე ხლა აგერ მოიცადე აგერ ამაქვს აგერ მეორე და უჩემოთ ეს კლინიკა აგერ შიგინაცვალი
ჩემი papa ბებო. ბოდიში, მენჯის ძვალი ყოფილი. შეხედე. შეხედე ღვიძლი. რა დღეშია ღვიძლი და მე ჩემთან ეკნება პრეტენზია აქვს. ღვიძლი რა შუაშია, ბიჭო, ბრმანაძლავია. მანაცლავი და რა დავიჭირე ხა, მაგირო გავასხოვეს. საერთოდ ნიჩაბი მეგონა სიმართლეა. ეს ბრმანაძლავია, კაცო. არა, ესე იგი წეგან რა მოვაჭერი, აბა, ვერ გავიგე. ის იმიტომ ყვიროდა ის კაცი, ეგ ანტკია. რა ვიცი. დედა მაგი არ ვიცი კაცო მე ჩემი გამჭირვებია მაგრამ ეს ვნახე ზაღა შემოსასვლელში ეს პიღვინია ბარათელი და მეც გავინახე იმიტომ მოვიტანე მაგის ჩამოსადების კარი უეჭველი შემოვარდება ახლა აქ და გადამრევს მაგან ხო შეგჭამა გადამრევს კაცო ჩემზე ადრე მოდის ამ კლინიკაში და ჩემზე გვიან მიდის თვის ბოლოს ხელფას არ მომთხოვდეს და არ მინდა რა მაგისი იმზედა აგერ დაბრძანდით ჩემო ბატონო დაბრძანდით შეგენაცვალე ჩვენი პიღვია შენი რა ვახარ მიგვიდია ხო ხარ ჯანზე კარგად ვაიმე ისე იქნა თქვენი მტერი მე რო ვარ თქვენი წყალობით რა საგვირველია დაგვაბრალა ბატონო ყლა ჩვენ ასე იცი ბატონ ჩივილები რა გაქვს ვაი მაგის ჩამოსვლა რო დავიწყო ახლა მაგდენი დრო სად მაქვს გენაცვალე მეჩქარება გარბი ვარ შენ მომისმინე ახლა მაშინ მეკითხა უცებ ახლა ის ანალიზები თუ გაიკეთე რაც გითხარი აი სადაც მივედი ანალიზებზე ცეცხლის ფასიადებს ყველგან და ვერ გავიკეთე ჩემით გავიკეთე მაგრამ შეცდომა მომცა ოჩახ შენ და ის მომისმინე კარგია შარდის შემაკავებლებს თუ სვამ მაგრამ ვაი მაინც სამჯერ დღეში დგები ღამე ახლა გენაცვალოს ჩემი თავი ბატონო პიყვინა შენ ახლა ადგომა თუ გეზარება მაშინ დალიე პირდაპირ პამპერსი კაცო და რა ადგილი გამოიმი გადაყლაპე დალი ცადე ეგ მაგრამ ვერ ყლაპავ ძალიან მშრალია პამპერსი რა ეგ და მშრალია ხალხინა თურნალობა მშრალია ძაბლის დალევა კაი და ფეხის დიდები რას გიშვება აღარ გაწუხებს არა მაგი აღარ მაწუხებს 6-ვე კაჟივითა ეკიპე შენ გეგნა მორჩენილ ხანდა ეგა საკისრებელი ქონია და როდის დავლიოთ პიყვი გენაცვალო ჩემი რომ მეტყვით ბოლო დიაგნოზი დავლიოთ კი ბატონო ვიგიც ეგ ახლა მე შეგვიძლია კაცო რო გითხრათ რას ველაპარაკებს კი შენ მიდი და რეკრე გაშალონ სუბრა ძინძინი ისენება როგორც იცის რამე დიაგნოზ სიმღერით კი ბატონო რას ვაკეთებთ მაგადა ჩვენ აბა მიდი აგერ შენ წამოდეხით ბატონო უნდა გაუძლოთ აბა წავიდა შენი რედგენი გადასარევი გაგშესოთ საფალით ვერ ხედავ და მე ვიხსნი ამას კარგია შეგაჭირვა წავიდა მაღალი წნება ისევა გაწუხებს შაქრის აღარ გაქვს დარდი ბრმანაწლავი რომ ამოგაჯერით მის მერე შეგვიღვარდი დაიმახსოვრე და დაიცავი რამე დიეტა მაგაცრი მოგვენდობი ვიზას არ მოგცემს შენეცელიანი კაცი თითის ფერი არ მომწონს გონი ოდნავ ჭრელია არ მომაჭრად ცოდვა ფულის დასათოლერია მაშინ შეუდარჩუნო ფექტად მაგა ისკული არ უნდა მოგწე სახეზე გატყო აღარ იხსენე რაღაცა გინდო და გითქვა ნევროსთან ერთად სკლეროზიც ამაქვს მეტამ მოვედით თქვენთან Ой, самогиора, да чгавиан урсиза,
ხალხებს გავეტყვი გორემ წაგიყვანს ჭენები შავ ცხენიანი ედალი კამელში რომ აკენჭია ლოდი არის ეჭვია ნელა ძმაო რასშვები არ მომტეხოთ ბეჭია შენ ჯანმრთელობა თუ არა მოვლი აი შეხედავა კალებს მერე დესერტად ჩხავერის ნაცვლად ანტიბიოტიკს დავე ყველაფრის ნორმა უნდა დაიცოდე არ ჭამო რაც არ არის სამბობძმაო ეს რომასია ჩვენი მიტომ ვართ გარგან ექიმებმა დავიცვათ ჰიპოკრატეს სადათი ტანზე მუდამ გვემოსო შიბიანი ხალათი მოკლედ ჩემო თვითფასებო სანამ სტუმარზე გადავალთ გეტყვით რომ შაბათ კვირას კომედია ახსე ზუსტად 8 საათზე უნდა უყუროთ სერიალს მიხოს და მაროს ძალიან მაგარი სერიები გულოდება წინ არაჩვეულებრივი სერიებია მინდა გითხრათ აბსოლუტურად გეთანხმებით ჩემო პაატა და არც მაყურებელ ჭირდება შეხსენება უბრალოდ ეს წესია აუცილებლად რო უნდა თქვათ რაც შეეხება ახლა კი გადავიდეთ იმ თემაზე რასაც ჩვენ შოუში სტუმრის მიღების ამბავი ქვია და მინდა ძალიან კარგი სტუმარი წარუდგინო ჩვენს ტელემაყურებლებს ის ყოფილა უკვე ჩვენთან შოუში სტუმრად შესანიშნავი და გადასარევი გამოხმაურება მოყვა იმიტომ რომ კარგად ყვება ისტორიებს თან პროფესიით ისეთი ადამიანია მე რაც უფრო ასაკი მემატება ერთიორად მიხარია რომ ექიმები არიან სტუდიაში და ჩემს ცხოვრებაში. მოკლედ ბევრს არ გავაგრძელებ, ძალიან კარგი ადამიანი, კარგი ექიმი. ზურა ოქროპირიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი. და სანამ გადაცემაზე გადავალთ უცებ რაღაცა პროფესორ ესე იგი დილით რო ვდგები ასე უცებ შეკითხებს რომ მიბზანდი სალონში და აიღეთ სალჯერ რეგისტრატურაში ხო სალონში მივალ და როგორ ახარ ფიქრო იმანი ხურა მაგრამ მე ხმარო მაგ დაკარგული ატყობ თქვენს რეგისტრატურაში სამართი გაიგეთ მოვიდა ზამთარი ჩემო კარგო თავისი ვირუსები თავისი ამბებით მაგრამ მე ისეთი წამალი მაქვს შერჩეული შენთან ერთად რომ იმედია გადასარევი ცოტა ცივი მიგიღია და მაგის ბრალ ისაც ცოტა მე ხმამაღლა მომიწია რეპეტიციების გავლა იმიტომ რომ ინფორმაციულად გეტყვი რომ თეატრს ხსნით ჩვენ ახალი თეატრი გაიხსნება სულ მალე აკა გილიაშვილის კომედიის თეატრი და რეპეტიციები მაგრამ ღელავთ ბატონო ილოცავთ წარმატებები ხო გვესტუმრები აუცილებლად რა თქმა უნდა ერთი პირველი კითხვა და მე გადავიდეთ უკვე სერიოზულ თემებზე კი ბატონო არაყი ნიორი და პილპილი მართლაშვილის გაციებას თუ მიცია ეს რა არის სავარაუდოდ ჯობია რომ ეგრე ვიცოდეთ რომ შველის ყოველ შემთხვევაში ასკოფენს ჯობია თუ გიცდია რა თქმა უნდა უშველი ამერი
რა თქმა უნდა მეუღლე არ არის ექიმი და ჭრის მაგის მოტყუება. არა, ისე ასკოფენი უფრო იმიტომ რომ ახლა ნიორი და ხაში საკუთარი და ხიტალი და არაყი ნუ დაგვენანება საკუთარი თავის. მე ისედაც რომ მივირთ ვეგერი ყველაფერი კარგად გავხდები რაგამაციებს. ჩემოსული როგორ ახ? მადლობა. რა ხდება შენ თავს, შენსკენ ქირურგიაში? მედიცინაში. ხო ქირურგია. ქირურგია დიდი ხანია უკვე მედიცინაში არ აუშავს. რაცი სიახლეები არის ყოველდღიური რა თქმა უნდა. ყოველდღე ვითარდება, ყოველდღე რაღაც ახალი არის, ამიტომ ტემპს არ უნდა ჩამორჩე. ამასწინათ ხელოვნური ინტელექტი დავტესტეთ, რაღაცა საკამათო თემა იყო, რომელიღაც მედიკამენტზე პაციენტისთვის დაგვენიშნა, არ დაგვენიშნა და საკმაოდ სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ხელოვნური ინტელექტის მიმართ. ადამიანი ხანდახან ვერ მაგრამ ძალიან გამიკვირდა რაღაცები რომ ვკითხეთ, დამაზუსტებელი კითხვები დაგვისვა და ისე შეარჩია მოკლედ მედიკამენტი და საკმაოდ წარმატებული გამოდგა მისი დანიშნულება. აიყვანეთ სამსახურში უკვე თუ? ხალათი არ მოუხდა და ვერ არა, ესე იგი არის, აი ნუ რას ვიზავთ? ამ განვითარებასაც ღმერთმა კიდევ ბევრ რამეს დაგვეცევს, მოვესწარით. სხვათა შორის ერთი ჩემი მასწავლებელი, როდესაც სტუდენტი ვიყავი, ამბობდა, რომ სტუდენტიც კი როცა ამბობს, რომ რაღაცა უნდა გაკეთდეს, ანუ სტუდენტსაც კი ჭკუა უნდა კითხო ხანდახან, ისე რომ მე მგონი ერთადერთი დარგია, სადაც სხვისი აზრის გათვალისწინება არ ტეხავს, ასე ვთქვათ და პირიქით შეიძლება საუკეთესო გამოსავალიც გაპოვნინოს ხვის მაზრა, მათ შორის შეიძლება სტუდენტისამაც კი. ჩემო ზურა, რა მინდა ეხლა რომ კითხო, ზურა ახლა ბევრმა იცის და ვინც არ იცის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თავის დროზე ჩვენ ერთად თამაშობდით კავენს, ასე ერქვა, სამედიცინო უნივერსიტეტის სიცილის კაი თერაპია. ხო და ეგეც მინდა ვკითხო, ყველაფერი იმასთან ერთად ექიმს რომ ეს იუმორი აქვს კარგი, ეს თავისთავად მე მგონია დადებითად წაადგება და აქ იმნარი შემთხვევები რომ ამ ხრივაც მკურნალობ პაციენტებს თუ მარტო წავლებით და იცი როგორ არის ახლა უკვე პაციენტთან უშუალო შეხება აღარ მაქვს ადმინისტრაციაში ვარ კი ფულის დაცვა ჯობია საკუთარის განსაკუთრებით ხო და ნუ რა თქმა უნდა სიცილი სხვა შორის რამოდენიმე ქვეყანაში არის სიცილის თერაპია და ეს რაღაცა სპეციალურად აცინებენ ინდოეთში გამიგია რომ არის ნამ კი ბევრგან სხვა შორის და ну ეხა ეს ხო საყოველთაო ცნობილი ამბავია რომ სიცილის სიცოცხლეს ახანგრძლივებს რა და ეხა სხვა შორის ძალიან ბევრი ისეთი ამბავი ხდება მედიცინაში სხვა ერთხელ მოვყევი თქვენთან არაჩვეულებრივი ექიმი ვეფხია ლომიძე პროქტოლოგი რომელიც ენით მიმკურნალაო მან რომ პაციენტმა რომ ხაზი გამადლიერების ზნობა გამოხატა პროქტოლოგზე თქვა ენით მომარჩინაო ანუ სიტყვით რომ ვარჩი სიტყვით ისეთი კარგი ექიმია სხვები და ამშვიდა რიგი ედგა პაციენტების და ნუ ნერვიულობ თუ ხალხო ისეთი კარგი ექიმია ენით მომარჩინა ეს ძალიან ბევრი პაციენტი ყავს ვეფხიას მაშინაც აღნიშნე და პაციენტი საოპერაციოში უნდა ასულიყო და მანამდე სანამ საოპერაციაში ავიდო და ამ ამბულატორიულ პაციენტებს ნახულობდა რა მორჩამა და მე დაურეკეს ამ დროს რომ მზად არის პაციენტი საოპერაციაში ამოდიო და გადის რა ოთახიდან და კეტავს უკვე ოთახს და გამარჯობა ვეფხია ექიმო მიადგა პაციენტი და მოდი ჩქარა შემოდიო და შეიყვანა უცებ და ეს პროქტოლოგიური გასინჯვა ცოტა უხერხულად ხდება რა ხო და მოდი მალე უცებო შეიყვანა უცებ და მოკლედ გასინჯა და მივხვდიო რომ ნაოპერაციებიაო მე აღვიდგინე სახე რომ ჩემი ნაოპერაციებიაო რატომ მოხვედი რაშიაო საქმეო მაგრამ შეგაწუხაო და არაფერიო მახველებ და თერაპევტთან ვიყავი დაგინახე და მადლობით ეგრევე ესე რომ პროფესიული ჩვევაც ისე ხო რა შეიძლება ადმინისტრაციაზე მოგიყვებით ერთ კაი ამბავს მოკლედ ჩემი მეგობარია ერთი რომელსაც მას და მის ბავშვობის მეგობრებს მოკლედ ჰქონდათ რაღაცა კომპანია, კერძო კომპანია, სადაც მისი ბავშვობის მეგობრები იყვნენ მარტო და ყველას ისეთი სპეციალობა ჰქონდა, რომ ამ კომპანიაში ყველას თავთავისი საქმე ჰქონდა და ერთი ვინც არ ყავდათ ეს ბავშვობის მეგობარი იყო ბუღალტერი.
რომელიც იყო ეს მათთვის ჯერ უცხო, მაგრამ მე დამეგობრდნენ რა და საკმაოდ კარგი ადამიანი. თუმცა ერთი უცნაურობა ჭირდა რა ამ ბუღალტერს. სვამდა გადასარევად ბევრს შეეძლო დალევა, ოღონდ მესამე ჭიქის მერე არ ახსოვდა საერთოდ, არაფერი არ ახსოვდა. ოღონდ სვამდა, წესიერად იქცეოდა, არც არ აშავებდა. უბრალოდ მეორე დღეს არ ახსოვდა. ხო და ნუ ამათი მეგობარი ბავშვობის ჩამოვიდა, სადღაც უცხოეთში ცხოვრობდა, დიდი ბიზნესები ჰქონდა, რაღაცა აქ უყიდია, რაღაცა აგარაკი, მოკლედ ცხეთაში თუ სადღაც ახლა არ ვიცი. დაპატიჟა რესტორანში და ეხა ეს ბუღალტერის წაიყვანეს ეხა სამსახურიდან წავიდნენ თავისთავად. ეს სხვა დატოვებდნენ. ხო რა, თანო დამეგობრდნენ კაცო და გავაცნობთო რა ჩვენ ბავშვობის მაკაცო და წავიდა მოკლედ გახურდა кейფი და ნუ ამას ხა ჩვეულებრივი ჭირს ეხა წესიერად იქცევა რომ ვერ შეატყობ რო ნასვამია, просто ზუსტად იცის რომ მეორე დღეს არ ემახსოვრება. ამათაც იციან ეხლა ეგ ამბავი და ამ მასპინძელმა მოგეთ ეხლა ჩემთან წავიდეთ თუ აგარაკი უნდა გაჩვენო თუ კაი აგარაკი ვიყიდეო. ნუ წავიდნენ სადღაცა იმ აგარაკზე ეს თან წაიყვანეს და გააგრძელეს იქ რა მოკლედ იქეიფეს და მეორე დღეს უკვე ესყვება. თვითონ. ნუ გაიღვიძა სადღაცა უცხო გარემოშია ხა ამისთვის ახალი არ არის ეგ ამბავი, იმიტომ რომ ნუ არ ახსოვს. ხო, მეორე დღეს დალევის მეორე დღეს ბევრი სიახლე ამის ცხოვრებაში ბევრი რაღაცება. ჩვეულებრივი ამბავია რა. ნუ ეხა პირველი ნაცადი ხერხი ადგა გაიხედა ფანჯრიდან, ნუ რაღაცა დიდი ეზო არის, მოლი და ბევრი კარგი მანქანა დგას რა. აუ გაგიჟდა რა ეს კაცსა, ნუ ვერც ამითი მიხვდა სად არის და ნუ ეხა ბოლო რამოდენიმე მეთოდი რაც ქონდა იმის გამოსაცნობად სად იმყოფებოდა, ვერ გაჭრა რა, მაგამ ვერ გაიხსენა, ვერ მიხვდა სად არის და ნუ დაწვა რა ვიღაცა შემომხედავს და ვიკითხავს ადავარო ბოლო გამარკვევენო რა და ხა ეს ამ მასპინძლის ბავშვები დაბადებულები იყვნენ გერმანიაში რა. ხო და კარებზე კაკუნი არის და კარი მობზანდითო და კარი გაიღო პატარა ქერა ბავშვი შემორბის და გუტენ მორგენ ეუბნება და რამდენი მივლია მაგის და რამდენი მივლია. ესე ბავშვებზე გამახსენდა გიორგობის ისე მოხდა რომ წინვარი დღესასწაული ერთად მოგვიწია აღნიშნული. მოგვიწია გადასარევად. ბავშვები ჩეტენე მაყურებელს მინდა უთხრა რომ სამი არაჩვეულებრივი შვილი და როგორ იცოდნენ ესე იგი ეს ჩვენი სერიალი. ბავშვი ძახის რომ თუო მოგელიო იქნებაო, ვეტყვიო რომ მზიას უყარხარო. რო იცოდნენ და თუ მზია იქნება ვეტყვი რომ მოგელის უყარხარო. ძალიან განიცდის მოკლედ. ძალიან უყურება. 7 წლის არის და ძალიან ჩართულია მოკლედ მაგამ ბავშვი და განიცდის მოგელის და მზიას ამბავს, ისე რომ happy end-ი ძალიან დიდი თხოვნა მაქვს. სცენარისტების საყურადღებო შედით შეგედათ მდგომარეობაში. არ დამღუპოთ მიშველე. აი ესეთი პატარა საკითხი ესე ჩართულია ძალიან מחარებს ეს ამბავი. ეხა იმის გარდა მე თვითონაც ძალიან იბნევი რა როცა ეკიპთან შედიხარ. ხო არის აი რაღაც არის რა რაღაცა ჯერშიში გაქვს მე ისავა ეს და ასე არაადეკვატური კითხვაც ხშირად დამისვავს რა. და მაინტერესებს აი როცა პაციენტი თუ ყოლია ეგეთი ცოტა უცნაური ან რა ვიცი შარიანი რა ხო არის რაღაც. ხო მაგის მეტი რა არის. მაგის მეტი რა არის. ძირითადად ექიმზე მეტი ექიმობა ყველა მიცის. რომ მოდის თან იცის რა უნდა ქნას, მაგრამ შენთან მაინც მოდის რა. ნუ სინამდვილე რაღაცა ეს არის ყაბზობა რო დღესასწაული გონიათ ხო იცი რაღაცა ეგ გასწავლის მე ექიმობას და ერთი იყო მოგე ჩემი ძალიან მაშინ სტუდენტი ვიყავი მე მგონი ჩვენი მეგობარი არის უბრალოდ იმის უცნაურობაც არ არის პრინციპში რაც ნარკოდამოკიდებული იყო რა და დაანება თავი მოგე გადაწყვიტა რომ წესიერი ცხოვრებით იცხოვროს, დაანება თავი მოინათლა მართლმადიდებლურად დაანებს უყველაფერს თავიდანო წავ მონასტერში უნდა წავიდეო რა. წავიდა ალავერდის მონასტერში. ჩემსკენ წამოსულა მაინდა. ეს პერიოდია რა 80-იანების ბოლო არის ან 90-იანების დასაწყისი. ქრისტიანობისკენ რო ბრუნდებით რა. ხო და ნუ ალავერდობა მოგეხსენებათ ეხა საკმაოდ ისე დიდი დღესასწაული არის და ამისი მონასტერში ჩასვლა დაემთხვა მაგ პერიოდს რა სექტემბერში ჩავიდა და ნუ ალავერდობაც როგორ არის ხა ერთი დღესასწაულია კვირას, მერე შემდეგ კვირას, მე და ეს რამოდენიმე კვირა გრძელდება კვირა დღეს და ეხლა რახან ესეთი ის არის, რომ სახალხო დღესასწაულია ჯერმინე და მათ შორის ქისტები ჩამოდიან იქ იმაში ტაძარში და იქვე ხდება მცხრების დაკლა და ნუ მოკლედ რა ძალიან ესეთი დღეობაში გადადის რა და ნუ ქრისტიანობას რახან სწავლობთ ის პერიოდი არის, წინამძღვრისგან მოკლედ კურთხევა აქვთ რა, იქ ხორჩილები ვინც არიან სტიქაროსნები, რომ ტაძარში ეხა ცხენებით და ცხრებით და არ შეუშვან რა და გარეთ გადით და ამ გაწევა გამოწევში ხანდახან ჩხუბებიც ხდება რა. კი ბატონო.
ხო და ნუ ატყდა ჭუბი რა და ეხა იქ ვინც არიან ეს მორჩილები და სტიქაროსნები ყველა იქაური ჯანსაღი ცხოვრებით მაცხოვრებელი ხალხია რაღაც კვირას მოდიან წირვაზე ეს მანამდე მუშაობენ და ჯანზე არიან და ატყდა ჭუბი და ყველაზე მეტი ამ საწოდავს მოხვდა რა ხო და გავიდა ერთი კვირა ისევ მორიგი დღესასწაული წავიდა ისევ ალავერდობა მეორე სერია და ისევ ატყდა ჭუბი ისევ ამას მოხვდა ყველაზე მეტი ხო და მესამე კვირას რო შეატყო რომ იგი ისევ იქით მიდის რა ამბავი და მივიდა წინამძღვართა და მამაო ამდენი სატანა რო შემძლებოდა შაოლინის მონასტერში წავიდოდი აქ წავიდო ისვიდე მინდა აქ იმიტომ მოვედიო შაოლინის მონასტერში წავიდოდი კარგია წეგარ პატამრო კითხა ხა რომ საავადმყოფოში მისვლა ხა თვითონ პროცესი ხარა ერთი ბათუმელი მეგობარი ვყავს რა ჩემი ვაკაცია და მისი მამას და გულშემატკივრობთ წავიყვანეთ უბრალოდ ეს რაღაც კვლევა უნდა ჩაუტარონ ეს გულის ამბავში და იქ დგავართ ახლა და ეს ჩვენი ვაკაცის მამა მე ვარ ძალიან სხვანაირი კაცი რა ესე სამოდყოფო არ მიყვარს რაღაცნაირ შეიძლება შეხედე მამა ის კაცი როგორ გიждდება ვის უყარ მე განვავრცეთ ახლა ეს და კიდე ასეთი უცნობრო კუბო მეზისღება ჭირს დღეს არ მიყვარს ვის გიждდება ხო პანაშვიძე სიარული არ უყვარსო და ერთი კაცი ვის უყვარს პანაშვიძე სიარული რატო უნდა გიყვარდეს ის გამახსენდა ამას იმ დღეს მოხევის პანაშვიძე და საავადმყოფოს დაუკავშირი გაჭირებული კაცი რო იყო ხო ერთი კაცი ყვებოდა მოკლედ თელ ბავშვობაო მე და ჩემი მამა ადრე გარდაგვეცვალაო რა და იძამ გაგზარდაო რა და ძალიან გვიჭიდაო დედა თლათ ადრე და მამა რო გარდაიცვალაო უპატრონოდ დავრჩითო და ბიძა გვზდიდაო და ძალიან გაჭირვებულად ვიყავით აი ხანდახანო მარტო წყალზე და პურზე ვიყავითო რა და ხან წყალზე ხან მარტო წყალზეო და მეზობლები თუ რამეს მოგვასწვიდო ძალიან გაჭირვებულად გავიზარდეთო და ხო და ეხლა რა ხდება ამას ვინც მიყვება ეს კაცი მისი მამა გარდაიცვალა და რო დაკრძალა მეორე დღეს საფლავზე გავიდნენ და გვერდზე საფლავზე ახალი დაკრძალულია და კაცი ზის აი ესე ზის მეორე დღეს მივიდნენ ისევ ესე ზის რამდენი საფლავზე მივიდა პირველ დღეებში მოგეხსენებათ მე-9 დღე უწევს მესამე დღეს ეს კაცი ზის ესე თავზე ხელში მოსყობილი და შეეცოდა და მივიდა კითხა რა გჭირსო კაცო გასაგებია რა ვქნათო ყველა სიკვდილი შვილები ვართო ყველას კართან დაიჩოქებო ეს აკლემიო არიქენი ჭირიო გასაფხნევებლად მივიდა და ვინ არის ბიძა ჩემიაო ჩემი გამზდელი ბიძა არისო აი შენ მაგას ვენაცვალ გავუზდი ხარო ესაო ისაო და კარგი არა უშავსო ამხნევებს მოკლედ რა მოდი გადმოდიო ჩემი მიცვალებულ ჭიქა წაუქციო შენ მიცვალებულ ჭიქა რომ რაღაცა გული გაატანა რაღაცა ხნას გადაატანინო და ესე გავიზარდეო მოკლედ რა უყვება ამ კაცს რა რომ ესეო და ერთხელ რაღაცა ფული მოიგდო ხელშივ ამ ბიძა ჩემაო და ეო მე რომ მოვკვდებიო ვინიცისო შვილო როგორო რაღაცაო და წავიდაო და კუბო იყიდაო რა და კრიმაში სხვენში შეინახა ეს კუბოო რა რომ მეეო რო არ გაგიჭირდეთო თქვენო და რო ისე არ იყოთო და ეს მაინც იქნებაო კაცო და რაღაცაო ეხლა დაუმარხავი არ დავრჩებიო და თან წყალი დააყოლა და დაიძინა პერიოდულად ადიოდაო სხვენშიო ხო და ნუ ახლა რა ვიცი ადიოდაო რა ამ სხვენშიო ახლა რა იზომებდა იმ კუბოს თუ რა შვებოდა ახლა ადიოდაო ჩამონა მოგეთ გარდაიცვალა რა ერთ დღესაც ეს კაცი და რა ვქნათ არ ვიცითო მე და ამ ჩემმა დამო ჩამოვიტანეთო ის ხო არისო კაცო ის ხო აქო და ჩამოვიტანეთო და გამოკრული დაჭერა რაღაცა ჰიჩკოკის ამბავს ყვევი ახლა რა кайია ეს ნაჭერი როა გამოკრული ახლა შიგნით ეს მტრიანიაო და ეს მაინც გამოვაცვლებინოთო და მოვახიეთო ესო და ფული გატენილიო ნაჭრის ყვევი და აი როგორ ავარო ეს გამახსენდაო რა აი ყველა ის ხმელი პურის ლუკმა გამახსენდაო და აი მე რაღაცაო და ეს კაცი უყურებ გაშტერო და ხო და აი ახლა ამ საფლავზე მოდივარ ვზივარ და ვფიქრობ გაუკეთო საფლავი თუ არ გაუკეთო მოქმედი ფული იყო მოქმედი ფული იყო როგორ ნუ არ ვიცი ამის უმოქმედო თუ იყო კიდე უარესი და როცა აგროვებდა მაშინ ხო იყო მოქმედი რაღაც პერიოდი არა როცა იპოვეს რა იქნება გადასული იმ ხალხის ბედი აინტერესებს იმ დაძვის ბედი აინტერესებს ახლა პატა მაგაზე ხო იცი ის გამახსენდა რა ქვია ცოტა ასაკში შესული კაცი რო გარდაიცვალა და ძალიან ეს იმ დღეს ვიხსენე აღმართები და გაუვითქული რო ხალხი ამრიკა და
და როგორც იქნა აიყვანეს იქ და ეს თვალი ახლავს ერთი. ხოდა გასავათებული ესეც და რო უნდა ჩაუშვან ეს სასახლე გაეშვათ ამ თოკებზე ხელი და ჩაუვარდათ რა. და ბრაგვარი გაადინა ნახევარი ბრეჟნევი ჩაუვარდა ჩემს. ხო, ბრეჟნევი ხმა ტელევიზორში ხელა ხმა. ხოდა ჩაუვარდათ ეს და ეს მიცვალების თვალება გაოფლილი როა. ეს გადასაგდება თუ გვიდო და იქვე გადაგვეგდო მაგის. ასმათრებია დაგამდე ოჯახი იქცა. მაგარ თემებზე გადავედით რა. კარგია. მაგრამ ერთი მივლინებები თუ გაქვს და თან კაი ისტორია გაქვს მაგაზე. ხო, პროფესიული. თლათ პროფესიული არ არის, მოკლედ ერთი ჩემი ახლობელი ადამიანია რა და სხვა შორის აი პატრიოტიზმი ხო ცოტა გამოვლენა სხვადასხვანაირად ხდება რა. აჩქარად. ხო და ერთი სხვა შორის მე მგონი თქვენთან მოვყევი ეს ისტორია ერთხელ გურული იმ დროს რო ძელეცები რო იყვნენ წასულები მოსკოვში. ხო, საქმოსნები. საქმოსნები მოკლედ და რაღაცა მოაგვარეს მოკლედ იქ რა თავიანთი ამბავი და ვისადილოთო ეხლა რესტორანში შევიდეთო და მას ვქნათო რა ქვია საღამოსო ჩაუждეთ აღნიშნოთო. შევიდენ ხა შუა დღეზე მოსკოვში იმ დროს ეხლა რესტორანში ვინ დადიოდა რა რაღაც არიელია ხალი და კაციზის კუთხეში რაღაცა ბოლოში რა. შევიდე დასწრენ ახლა ქართული სადილი ღვინის გარეშე არ გამოვა და შეუკვეთეს რაღაცა და 2 ბოთლი ღვინო. ნუ დალიეს ეს 2 ბოთლი ღვინო და კიდე 2 მოიტანე მოდი ბარემო ეხლა რაღა ის არისო და მუსიკოსების ხედან და რაღაცას სონქურად აზერბაიჯანულად ხანიმად ესე ადგა ერთ-ერთი და სულიკო მივიდა სულიკო დაუკაკიო შეკვეთები გვაქვს ჯერო. არა უშავს კაცო რომ დალიეს კიდე თითო ბოთლი ღვინო და კიდე ნუ შეკვეთები რა. მარტო ის ხალი და კაცია რა და ხა ვინ უკეთო და აღარ გაჩერდნენ რა. ხო და ხა ეს რომ აიწია ცოტა გრადუსმას და ერთი ადგა და მივიდა რაღაც აახურა საქმე. რა გახდა ბოლო ამდენი სიმღერა ისაო და მივიდა და ვიღაცა ამათი ძმაკაცი გურული რუსხალთან ერთად ზის რა. ხო შენი ჭირიბე შენგენაცვალე გადაეხვნენ არიქა დალიეს ვახტანგურებესა და ბიჭო შენ უკეთაო ამ სიმღერებსო. კიო და რა გადაგრიაო მერეო და ბიჭო გუშინ გავიცანიო ეს ხალიო რა და მაგარი თვალი ვიყავი არაფერი გამომივიდა ქართველებზე ხო არ ვაფიქრებინდე ხო და ეგეთი ჯიგარი პატრიოტი იყო რა და მეორე თემა არის მივლინებით გაუშვეს მოკლედ ერთი ჩემი ნათესავე ხა არ მაქვს მისგან უფლება ამის მოყოლის სახეს და გვას არ დავასახელებ არ არის პრობლემა შუა აზიაში გაუშვეს მოკლედ რა და წავიდა ჩავიდა იქ და იქ დახვდა ვიღაცა იქაური რაღაცა თანამდებობის პირი ხო და საკმაოდ გრძელი გზა გაიარა მანამდე რა მოკლედ რა ისე მიდიოდა გადაჯდომებით რა და ეტაპ და 900 კილომეტრი უნდა გაიარონ მოკლედ აეროპორტიდან საიქრო მივიდნენ დანიშნულების ადგილზე და რა სიძახი გაჩერდნენ სამარყანდში რა და გაათენეს ღამე იქ სამარყანდში და რახან სამარყანდში გაჩერდნენ მოკლედ ეს მივიდა და ამ ტიპს ეუბნება რომ თემურლენგის საფლავი უნდა მაჩვენო რა ისე არ წავალ აქ ასა უკაც დილას ადრე უნდა გავიდო ნუ არ მაი არ წავალო ისე თუ არ უნახეო ну სხვა რა გზა ქონდა ახლა ამ კაცი ხა ისე ეთყობა ისე თანამდებობის პირი იყო რომ გაახსნევინა დილას ადრე რა მავზოლეუმი გააღებინა და შევიდა თემურლენგის საფლავი ნახა და ეხა იმ ვინც გააღო ეხა იმ თანამშრომელმა ეხა ეს კაცი ეთყობა იცნო და რახანა ის მოიყვანა სტუმარი მოიყვანა და ადრე გააღებინა გადაწყვიტა იმან რომ შტაბ-ეჭდილებების წიგნი უნდა მიუტანოს ამას ხო და მიუტანეს ეგეთი დიდი წიგნიაო ოქროვილიო და ну ეხა იქ დოდო აბაშიძის ამბავი გამახსენდა მაგას რომ მიყვებოდა რა და ეხა იქ არ გამოდიოდა ეგ ამბავი და აიღო თურმე და პირველი ცარიელი გვერდიდან დავიწყეო რა თემურ ლენგო მე ქართველი ესა და ესო ამა და ამ დღესო მოვესწარი იმას რომ შენი კუბով ნახეო ეგრე თავისი პატრიოტული და ყველა ტკივილი მან ნაწერში გადაიტანა მან გამოიღო ყველაფერი სამომაგენი საჩამომაგენი ესე იგი ზურიკო ოქრო ხარ ჩვენთან ჯერ გვარი ციხეთია ოქრო ხალხი ხარ თქვენ აბა ხო და რომ მოიცალეთ რომ დღეს ძალიან ფასობს
ენა თქვენ როგორი ხალხი ხართ, იცი ხო არის რომ ხანდახან აი სტუმრად არ გინდა წასვლა, მაგრამ უნდა მიხვიდე რა. აი თქვენ ისეთი ხალხი ხარ სიხარულით რომ მოდის ყველა თქვენთან. გენაცვალე. ყოველ შემთხვევაში მე ესე მოვდივარ და ეჭვი არ მეპარება რომ გენაცვალე. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ჩვენდელი კაცემი სტუმარი გახლდათ არაჩვეულებრივი ადამიანი, ჩვენი მეგობარი და რა ვიცი ხლა თუ კიდევ გექნება სურვილი ჩვენი ასე ვთქვათ გადაცემის კარი ყოველთვის ღია. მადლობა. ბატონი ჯურა ოქროპირიძე, მადლობა მომწანა. მადლობა ჯურა გაიხარეს. დღეისთვის ეს იყო ჩემო ძვირფასებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენ კი გემშვიდობებით, მაგრამ თქვენ შაბათ-კვირას კომედი არტზე საღამოს 8-ზე უნდა უყუროთ მიხოს და მაროს ძალიან მაგარ სერიებს. საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით და იზღა დაგვრჩენია რომ ჩვენი ქსოვრელები დაგიტოვოთ ძალიან მაგარი მუსიკალური კომპოზიციით. სხვათა შორის სიურპრიზია ჩვენთვისაც. ასე რომ ბიჭებო, აბა თქვენიც. ჩვენ ხუთშაბათ შევხვდებით. ნახვამდის.